გამარჯობა ყველას. დღეს მინდა გაგიზიაროთ ის, რამაც შეიძლება ნამდვილად შეცვალოს პროსტატიტის გამოწვევის წინაშე მყოფი მრავალი მამაკაცის ცხოვრება. ვსაუბრობ საოცარ პროსტალასანზე, ბუნებრივ დანამატზე, რომელიც სპეციალურად შემუშავებულია პროსტატიტის სიმპტომების შესამსუბუქებლად და პროსტატის ჯანმრთელობაზე ზრუნვისთვის. ეს პროდუქტი შეიძლება იყოს უფრო კომფორტული ცხოვრების გასაღები, პროსტატიტის უსიამოვნებებისგან თავისუფალი და მე აქ ვარ, რათა გაჩვენოთ, თუ როგორ შეუძლია მას თქვენთვის ცვლილებების მოხდენა. აი რა ხდის პროსტალასანს ასეთ საოცარს, ის დამზადებულია საუკეთესო ბუნებრივი ინგრედიენტებით, რომლებიც ფრთხილად არის შერჩეული ეფექტური და უსაფრთხო შვების უზრუნველსაყოფად. საქმე მხოლოდ პროსტატიტის არასასიამოვნო სიმპტომების, როგორიცაა მენჯის ტკივილი, შარდის ბუშტის სისუსტე და ერექციული დისფუნქცია, შემსუბუქებას არ ეხება. პროსტალასან ასევე მიზნად ისახავს პროსტატის ზოგადი ჯანმრთელობის გაუმჯობესებას, რაც ხელს უწყობს პროსტატიტის რეციდივის და სხვა გართულებების თავიდან აცილებას. და იცით, რა არის კიდევ უკეთესი? პროსტალასან ჩვეულებრივ აფთიაქებში არ არის ხელმისაწვდომი. ის ექსკლუზიურად მისი ოფიციალური ვებსაიტის საშუალებით იყიდება. მაგრამ არ ინერვიულოთ, ბმულს ქვემოთ მოცემულ აღწერილობაში დავტოვებ, რათა მასზე წვდომა მარტივად შეძლოთ. მაშ, როგორ მოქმედებს პროსტალასან? მისი ძლიერი აქტიური ინგრედიენტები ამცირებს პროსტატაში ანთებას, უზრუნველყოფს პროსტატიტის სიმპტომების დაუყოვნებლივ შემსუბუქებას და ხელს უწყობს მის ხანგრძლივ განკურნებას. გარდა ამისა, ისინი აბალანსებენ ჰორმონების დონეს, აუმჯობესებენ პროსტატის ფუნქციას და ამცირებენ პროსტატიტის გამწვავებების სიხშირეს. და არ დაგვავიწყდეს, რომ მენჯის არეში სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებით, პროსტალასან ასევე ხელს უწყობს პროსტატის კიდევ უფრო უკეთეს ჯანმრთელობას. თუ დაიღალეთ პროსტატიტის შემაწუხებელი სიმპტომებით და გსურთ ეფექტური, ბუნებრივი გამოსავალი, ნუ მოგერიდებათ პროსტალასანის მოსინჯვა. დააცკაპუნეთ ქვემოთ მოცემულ ბმულზე, რომ შეიძინოთ თქვენი დანამატი ახლავე. ნუ მისცემთ პროსტატიტს თქვენი ცხოვრების კონტროლის უფლებას. იმოქმედეთ და დაიბრუნეთ თქვენი კეთილდღეობა დღესვე. ვიმედოვნებ, რომ ეს ვიდეო თქვენთვის ნათელი იყო. თუ თქვენ გაქვთ რაიმე შეკითხვები პროსტალასანის ან ზოგადად პროსტატიტის შესახებ, გთხოვთ, დატოვოთ კომენტარი ქვემოთ. მე აქ ვარ, რომ დაგეხმაროთ. გმადლობთ, რომ უყურებთ და გადადგამთ ამ მნიშვნელოვან ნაბიჯს უფრო ჯანსაღი და კომფორტული ცხოვრებისკენ.